გამარჯობა, ახალი მაშველი მოვიდა. მაშველი? დიახ, ყველა აუზს უნდა ყავდეს მაშველი, არ იცოდი? კარგია რომ მოხვედი, მაგრამ სანამ სამსახურს დაიწყებ, უნდა ვნახო საჭმელი ხო არ გაქვს. რა საჭმელი? თან მაქვს პირველადი დახმარების ყუთი და კამერა. ძალიან უცნაური სამაშველო კამერა გაქვს. მთავარია ის მუშაობს, შეამოწმე. კარგი, მოდი აუზი შევამოწმოთ. აი შეხედეთ, ის ტივტივებს. გამარწმუნეთ. პირველადი დახმარების ყუთში რა დევს? აქ არის სახვევი. მშვენიერია, შენთან მეტი კითხვა არ მაქვს შეგიძლია იმუშაო. აი ასე, ეხლა კი შემიძლია დავტკბე დასვენებით. მიშველე, მაშველო, აქ მოდი, რა მოხდა? დავეცი და ფეხი დავიზიანე. ფეხი დამისრიალდა. როგორც ჩანს, ფეხზე ცუდი არაფერია. ფეხი შემიხვიე, სადღაც სახვევი გქონდა. დამიჯერეთ, ეს არ გჭირდებათ. კარგი, მე თვითონ შევიხვევ, რადგან თქვენ ესეთი სულელი მაშველი ხართ. ისევ კანფეტები, კიდევ ერთი მატყუარა ჩემს აუზზე. მოიცადე, ყველაფერს აგიხსნი, ეს სამკურნალო კანფეტებია. უცებ არ დაგიჯერო. ეხლავე გადი ჩემი აუზიდან.